fața Pipis, original oba exkluzivul oba logos tan Respublikul Partis Kavshirisau da Chantisande. Partijas daerkva Respublikuri, imitom ro ige amudis mtavari latinuri terminidan Respublika saįaro sakme. Ეს ნიშნავს, რომ ეს პარტია არ არის ერთი კაცის საქმე, ეს არის მრავალი ადამიანის საჯარო საქმე, ეს ნიშნავს, რომ მას ჰყავს მრავალი ლიდერი. რესპუბლიკელობა ნიშნავს თავისუფლებას, პასუხისგებლობას, წინსვლას, მიზანდასახულობას. რესპუბლიკელობა ჩემთვის პირველ რიგში ასოცირდება მომავალთან და პროგრესთან, ახალგაზრდობასთან. Იმ სიმსვისკენ წარმატებისკენ მოძრაობასთან ყველა იმ ძალისხმევასთან რომელმაც ქვეყანა უნდა მიიყვანოს განვითარების იმ ეტაპზე რომ თავი ვიგრძნოთ ევროპული ოჯახის ღირსეულ წევრად. რესპუბლიკური პარტია არის ჩემთვის განსხვავებული აზროვნება. რესპუბლიკური პარტია არის ერთიანობა. რესპუბლიკური პარტია არის მომავალი. Республиკელობა არის გამოცდილება, რესპუბლიკელობა არის ძალა, რესპუბლიკელობა არის სიბრძნე. ჩვენ რაც ასულის კონე მომავლის პარტია, რესპუბლიკელობა ესა სამი თაობის ერთობის პარტია. რესპუბლიკური პარტიის გარეშე საქართველოს პოლიტიკური მომავალი არ ჩანს. რესპუბლიკელებს გვაქვს კაფეო მიზანი. ჩვენ გვაქვს ძალიან კონკრეტული და მკაფიო გზა ამ მიზნის მისაღწევად. ჩვენ მარათონელები ვართ ამ გზაზე სიარულისას. იმიტომ რომ ჩვენ გვაინტერესებს შედეგი და ჩვენ მივახცევს ჩვენ შედეგს. რესპუბლიკელები პირველ რიგში ჩემთვის არიან ადამიანები. პარტიის წევრები, პარტიის მხარდამჭერები, ადამიანები, ვისაც ჯერებს ამ პარტიის და იზიარებს ამ პარტიის ღირებულებას. მზარდარის თვალებში შეხედოთ ყველა გამოწვევას, რომელიც დგას ამ ქვეყნის წინაშე. ეს ადამიანები ძალას ამ პარტიის. ჩემთვის რესპუბლიკელობა არის ძალა და გამბედაობა.